ჩვენ ძალიან გვიყვარს საქართველო. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, იმიტომ რომ თქვენ ოთხი საუკუნე არ განიცდიდით სამშობლოსგან შორს ყოფნას. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, პირველად რომ ვნახე თბილისის სურათები, როცა მადლობა ღმერთს საქართველოს დამოუკიდებლობა მოხდა, უყურებდი და სულ ფიქრობდი, ღმერთო ნეტა ერთ დღეს ეს ბედნიერება მექნება, რომ ჩემი თვალით ჩემი სამშობლო ვნახო. არასოდეს არ დამავიწყდება, სულ პირველად ფირფიტაზე ჩამოვიდა სიმღერები, სულიკო და ჩვენ ამას სარდაფებში უყურებდით, უსმენდით იმ დროინდელ სიტუაციიდან გამომდინარე და ეხლა ამ სულიკოს სიმღერაში ბევრი გაუგებარი იყო ჩვენთვის, იმიტომ ეს სალიტერატურო ქართული ენით იყო, ჩვენ დიალექტზე საუბრობდით და მადლობა ღმერთს, ყოველთვის ვამბობ, ჩვენ ძალიან ბედნიერი თაობა ვართ, ძალიან ბედნიერი თაობა, რომ მე-15 თაობა წინ ეს ბედნიერება, რომ ვეზიაროთ ჩვენს სამშობლოს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ოთხი საუკუნის მანძილზე ბევრ რამე შეგვეცვალა. სამშობლო დავკარგეთ, სარწმუნოება დაგვაკარგვინეს, შემოგრჩა ორიოდე ქართული სიტყვა, მაგრამ ქართული ენის სიძლიერე მინდა გითხრათ, სამშობლო, სარწმუნოება დაკარგული ქართველმა ამ ორიოდე ქართული სიტყვით დავიბრუნეთ ყველაფერი დაკარგული და ახლა ჩვენს წინაშე ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვარ სამყაროში, რომ დავუბრუნდი ჩემს სამშობლოს. საფირუს ხმელეთს მოხდა. შენი ვარ, შენთვის მოკვდები, შენზე გვეყოლები. ძალიან მიყვარხართ..